ძალიან მაგარი ადამიანები, ბარბარე ბაკურიძე და მარია მორაგველიძე. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბარბარე, აი ვინც გამოგითხრა ჩატარა სოფოს ქალიშვილია, ხოლო მარიამი ჩვენი მერიგოს. ბავშვებო, პირველი კითხვით უნდა მოგმართოთ. არ მიწყენენ თქვენი მშობლები იმედია, ვინ არის თქვენთვის ავტორიტეტი სახლში. მოდი ბარბარე, შენგან დავიწყოთ. ჩემი არის ზედაჩემი, რადგან ბევრ ამის მასწავლისა. ხო რა, ჩემთვის ავტორიტეტი ზედაჩემი. ძირითადად რატო მოხდა ესე, რომ დედა შენი ავტორიტეტია? რამ განაპირობა? თუ დაგვირები ხარ ამას. არის ზედაჩემი. ვოთ, ძალიან ბევრ ამის მასწავლისა, ვითვისებ და მე უფრო ხვდები რაღაცა. საინტერესოა, მარიამ, აბა შენზე გვითხარი, შენთვის ვინ არის სახლში ავტორიტეტი? შენთვის ავტორიტეტი არის სახლში მამა. რადგან როდესაც მასთან ვიდივარ სახლში, გონია რომ ისტორიის ძიგნში შევდივარ. რატომ არ ვიცი, მაგრამ ანუ ბაბუა ჩემი იყო მეზღვაური და ძალიან ბევრი ნივთი დაგვრჩა ჩამოტანილი სახლში და მთელი სახლი ნივთებით არის გავსებული და ძალიან მოუწონს. რა მაგარია, რა მაგარია. ეს თავისთავად არ გამორიცხავს, რომ მარიამ შენ შემთხვევაში დედის სიტყვას არ აქვს შენთვის მნიშვნელობა და ასევე ბარბარე შენ შემთხვევაში მამის სიტყვას არ აქვს მნიშვნელობა. დღევანდელ დღეში თქვენ აქტიური მომხმარებლები ხართ სოციალურ ქსელის, სწავლობთ, ადიხართ სტუდიაში, იქ თუ ყავთ ხოლმე ავტორიტეტი, საინტერესოა. გმირები ხო არ არის თქვენი? მე ვიცი რომ გმირი ყავთ თქვენ ავტორიტეტი, რომელსაც ძალიან ხშირად უყურებთ ინტერნეტში, ტელევიზორში. რატო, ვინ არის ეს თქვენი გმირი? თქონდა ვენსდეი ადამსი. მოდი უთხრათ მაყურებელს, ვინ არის ვენსდეი ადამსი? ვენსდეი ადამსი არის ერთ-ერთი კინოს მონაწილე. კინოსაც ვენსდეი ქვია, რა თქმა უნდა. ის მთავარი მონაწილე არის და მან ბევრი რამ მასწავლა. ეს აქტუალური სერიალია ეხა სხვათაშორის. აი რატო მოგწონთ ვენსდეი? მოდი ბარბარე, ჯერ შენ მიპასუხე და მერე მარიამმა. ის ძალიან მებრძოლი გოგო არის, თავდაჯერებული და გამბედავიცა. იმიტომ რომ ბოლო სერიაში მან რაც გააკეთა, მართლა რა გააკეთა, აბა გითხარი? მე კი მაქვს ნანახი, მაგრამ შეიძლება მაყურებელს არ ქონდეს ნანახი. შეებრძოლა კრექსტოვს. აჰა, მარიამ, შენთვის რატომ არის ვენსდეი მისაბაძი? რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს პლუსები და მინუსები და მე შემიძლია ჩამოთვალო ვენსდეის ეს. ჩამოთვალე, აბა გისმენ. ვენსდეის მინუსები აქვს ის, რომ ემოციებს არ გამოხატავს და ჩემთვის აუცილებელია, რომ ადამიანმა ემოცია გამოხატოს. და პლუსები ის არის, რომ ის არის ძალიან ჭკვიანი, გონიერი, არ არის არავიზე დამოკიდებული და ის თავს ენდობა მხოლოდ. აჰა, ესე გესთვისებები თქვენ რომ ვენსდეიში მოგწონთ, არის თქვენში მსგავსი თვისებები თუ გინდათ რომ გქონდეთ? რა თქმა უნდა. აა, ვენსდეი არის თქვენში, ხო? ეხა ისეც ხო არ არის აქ რომ სულ ვენსდეიზე ფიქრობ და ვენსდეიზე ანუ რაღაცას ღვარს ხო იცავ? ეს არის უბრალოდ მისაბაძი და არა ის რომ ვენსდეი გახდეს თქვენი ცხოვრების, აი ესე ვთქვათ, ძალიან მისაბაძი ავტორიტეტი. რა თქმა უნდა, ყველაფერში ვენსდეის არ უბაზავ. მაგალითად, მეც მიყვარს ნაწნავები, შავი ფერი მიყვარს და ყველაფერში უხასიათობაში მე ვენსდეის ვერ მიბაზავ, იმიტომ მე არ შემიძლია მაგალითად ეს, იმიტომ ძალიან მიყვარს ასე ხასიათის გამოხატვა. აჰა, თქვენ ახსენეთ, რომ ემოციებს არ გამოხატავს, ოღონდ რატომ უნდა გამოხატოს ემოციები ადამიანებმა? აბა, მითხარით ეს დაზუსტებით? ჩემი აზრით, იმიტომ რომ ადამიანმა თუ იმ დროს, როდესაც ეტირება ემოცია, არ გამოხატა, არ იტირა, შეიძლება გულში ეს დარჩეს და შემდეგ ინანოს, რომ ეს არ გააკეთა. ბარბარე, შენც ასე ფიქრობ? მეთანხმები. მოკლედ, ეხა ძალიან გავრცელებულია ინტერნეტ სივრცეში ვენსდეის საოცარი ცეკვა, რომელსაც ყველა ბავში ცეკვავს. თქვენ ცეკვავთ? რა თქმა უნდა. მართლა? აი რა მოგწონთ ამ ცეკვაში? რა ხასიათი აქვს ამ ცეკვას, ბარბარე? ვენსდეის ხასიათია ზუსტად შეტანილი აქვს. ბარბარე, აბა? ძალიან კარგი ცეკვაა ჩემს და მე ერთი ვიცი, რომ ეს თვითონ ვენსდეი დადგა, არა კინოში ასწავლეს. მე ვიცი, რომ ვენსდეი დადგა. და ალბათ დიდი დრო დასჭირდა ამ ცეკვის სწავლას. ვენსდეი რას ნიშნავს თქვენ ცით? ოთხშაბათი. მე ვიცი. ოთხშაბათი დღე უყვარდა ალბათ. კი, მე ყველაზე მეტად მე ვიცი ამ ბავშვებიდან რა მომეწონა. ადამსების ცნობილი პერსონაჟი ვენსდეი ამ ადამსიდან აღებული აქვს დადებითი საქციელი. ანუ ყველა ის საქციელი, რომელიც ვენსდეის აქვს პოზიტიური, კარგი, ის აქვს აღებული და სწორედ ამაზე ამბობენ და როგორც ეხან მარიამმა თქვა, რომ რაც ცუდია, ისო არ მომწონსო, რაც კარგია, მხოლოდ იმას ვიღებ. და როგორც ჩვენმა ამოვისუნთქეს, რაც ცუდია არ მოწონს. იმადლა.